ჩვენი გუნდი დაინტერესებული და ორიენტირებულია მსოფლიოში ინოვაციური პროექტების შესწავლა, განვითარებასა და ჩვენს ქვეყანაში არსებულ ტექნოლოგიურ ინფრასტრუქტურაში დანერგვაზე. ამ ეტაპზე ჩვენი გუნდი მუშაობს პროტოტიპის დახვეწაზე. აქტიურ რეჟიმში ვტესტავთ დრონებს და ვცდილობთ გადავჭრათ საკვანძო პრობლემები, რომლებიც ტესტირების დროს წარმოიქმნება. მაგალითად, არაზუსტი კოორდინატების მიღება მეტეოროლოგიური პირობების გამო, რომელიც ხელს უშლის დრონის უსაფრთხოდ ფრენას. შესაბამისად, ვცდილობთ მოვიძიოთ პრობლემის გადაჭრის გზა და ტექნიკურად და პროგრამულად განვახლოთ პროდუქტით. გარდა ამისა, ტესტირებისას ვიყენებთ რამდენიმე მოდიფიკაციის დრონს, განსხვავებული ტვირთამწევებით და მუშაობის პრინციპით, რაც გვაძლევს საშუალებას მაქსიმალურად მივახლოვდეთ პროდუქტის საბოლოო სახეს, რომელსაც მოხმარებელს შევთავაზებთ როგორც სერვისის, ასევე უშუალო პროდუქტის სახით.